bis delegat tschetashi Dimitri Khundadzes mogesalmobt baton Dimitri gmadlob gadatsemashi monatsileobistvis profesionuli shmogobebi kho baton Dimitri gesmet chemi khla kho Dimitri Khundadze unda shemoguertdes pirdapir etershi dges tschetoba are shesapamisat Sveti ცხოვრება უფრო სწორად და ცხეთაზე რო არ ველაპარაკოთ ალბათ ვერ ავწდებით ამ თემას, მით უმეტეს ცხეთის დელეგატი იქნება ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში, რომელთანაც ჯერ პოლიტიკურ თემებზე დავიწყებთ საუბარს და შემდეგ უკვე როგორ გაამართლა დელეგატის იდეა პროპორციული არჩევნების სისტემაში და როგორ უყურებს დიმიტრი ხუნდაძე მაგალითად ამ მიმართულებით ცხეთისთვის გარკვეული სარგებლის, ასე ვთქვათ, საქმიანობის უფრო ეფექტიანად წარმართვას. ბატონ დიმიტრი, გესმით ამჯერად ჩემი? Tea, მოგესალმებით, მაგრამ ეხლა ჩაერთო სულ რამოდენიმე სიტყვა გავიგეთ. Თუ გამიმეორებთ კითხვას, შემოვლებთ კითხვას. Კი, პატარა ტექნიკური პრობლემა გქონდა და აღვადგინეთ კავშირი. Არაფერი არ მიკითხავს, ვერ მოვასწარი, მისალმება მინდოდა და მხოლოდ დავიწყოთ საუბარი პოლიტიკურ თემებზე, ჯერ ვიდრე უშუალოდ ცხეთასთან დაკავშირებით მოვისმენთ თქვენს აზრს. Ჩვენ საუბრობდით ცალმე ზურაბიშვილის იდეაზე ტექნიკური მთავრობის მთავრობასთან დაკავშირებით, რომელსაც ოპოზიციის ერთსულოვნება არ მოყვა. Ამაზე მაინტერესებს თქვენი აზრი, როგორია, რატო როგორ ფიქრობთ, რატომ არ ხდება შეთანხმება ოპოზიციაში? Უკვე მეორე ცალმე ზურაბიშვილის მიერ შეთანხმებულა მიწოდებულ ამ ინიციატივაზე და საერთოდ ცალმე ზურაბიშვილი უფრო პოლიტიკური კარიერის გაგრძელებაზე ზრუნავს თუ ხელისუფლების შეცვლაზე თქვენი დაკვირვებით როგორია მისი ტაქტიკა? Კი ბატონო, ნება მომეცით პირველ რიგში მოგესალმოთ და ასევე მოგილოცოთ მცხეთობას ეცხოვა, მით უმეტეს რომ უძველეს სატახტო დედაქალაქიდან გერთობით და მიდა მშვიდობა და სიკეთე გისურვოთ. Რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესს, სალომე ზურაბიშვილი რას აპირებს, ფიქრობ თავადაც არ იცის, მაგრამ სალომე ზურაბიშვილი აკეთებს იმას, რასაც უკვე თავენ. Ეხლა ტექნიკური მთავრობის წარდგენის ინიციატივა არ არის პირველი, თქვენ გახსოვთ ალბათ, როდესაც რამოდენიმე თვის წინ, უფრო სწორად წლის წინ, როდესაც საზოგადოება რუსთაველზე შეკრიბეს, იმის საკითხავად თითქოს ევროპა ქსურთ თუ არა და შემდეგ არასამთავრობო სექტორის უდიდესი ნაწილი, როცა შეხვდა პოლიტიკურ სცენაზე და მოითხოვეს ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბება. Ანუ რა თქმა უნდა, ისინი ისევ ამორობ ტრიალში არიან, მაგრამ ისევ უშედეგოდ დასრულდება, როგორც ეს მაშინ. Რამე თუ საზოგადოება ხედავს, რომ ასეთი დაკვეთები გარედან, რომლის შემსრულებელი სამწუხაროდ აღმოჩნდა ოპოზიციური შტაბის ხელმძღვანელი სალომე ზურაბიშვილი, ეს არის მხოლოდ აურზაურის შემოსატანად, ნიჰილიზმის დასათესად და რაღაცა თითქოს ქვეყანაში ისეთი მნიშვნელოვანი ხდება, რომ არჩევნები გადაიფაროს ამა თუ თემით, ან კიდევ თქვათ ამ არასტაბილურობის განცდით ამ მრჩეველმა შეცვალოს საკუთარი გადაწყვეტილება ქვეყნის სტაბილურობის სასარგებლოდ, ანუ ქართულებსების სასარგებლოდ. ხედავთ, რომ საარჩევნო პროცესი იმაზე მშვიდად მიმდინარეობს, ვიდრე ეს ზოგადად არჩევნების ჩვევია. Გადაწყვეტილება საზოგადოებას უკვე ეტყობა რა გადაწყვეტილებას მიიღებს და სწორედ ეს აწუხებს ოპოზიციას და მათ პატრონებსაც, იმიტომ რომ მათ არ სურთ სიმშვიდე. არჩევნების დაწყების დღიდან გახსოვთ, რომ ისინი არჩევნების გაყალბებაზე საუბრობდნენ, არადა გაყალბების მცდელობის ავტორები, მცდელობის, იმიტომ რომ ეს ვერ შედგა მათი მხრიდან, გახსოვთ ალბათ ისვეთმა, როდესაც შეეცადა გაეყალბებინა სამართლიანი არჩევნები, რომლის შეფასებელი, ობიექტური შეფასებელი თავად თვითონ უნდა ყოფილიყო. Ისე რომ ეს მცდელობები არის, ალბათ იქნება კიდევ, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს რა თქმა უნდა არჩევნების უკვე გადაწყვეტილ შედეგს ვერ შეცვლის, საზოგადოებაზე ეს გავლენას ვერ იქონიებს. რაც შეეხება ახლა ოპოზიციის თითქოს ასთა სხვადასხვა რომ გამოიყატა, ვფიქრობ, ესაც თამაშის ნაწილია, მათ სურთ რომ წარმოაჩინონ თითქოს ეს ოპოზიცია, ანუ ერთიანი ნაციონალური კოლექტიური წარმომადგენლობა თითქოს ოპოზიციის, რომ არის სხვადასხვა, ისევ როგორც მაგალითად ნაციონალური მოძრაობა და შემდეგ ახლები წარმოადგენს ძველი ნაცმოძრაობის ლიდერების სახეებით, ესაც დაახლოებით ისეთი ახალი ძველია. მათ შეიძლება თქვენ ეთაკვებით თუ არა, ის მაგალითად თulis რომ შეიძლება ეს ამბიციების ბრალი იყოს, იმიტომ რომ ყველა პარტიას თავისი ამბიცია აქვს და არ სურდეს მაგალითად სალომე ზურაბიშვილის მიერ თავის მოხვეული კანდიდატები, მაშინ როდესაც მათ საკუთარი ამბიციები გააჩნიათ. Ну на чём შესაძლოა, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი არ არის ალბათ. შესაძლოა, რა თქმა უნდა, მათ ქონდეთ ამბიციებიც, მაგრამ მე ეჭება, რომ ეს ხოლმე ამბიციების ბრალი იყო, იმიტომ რომ
იგივეთ ვთქვათ, გახარიას პარტიის წარმომადგენლები თითქოს ებიჯდებიან და მათ ნაციონალურ მოძრაობასთან არავითარი საერთო არ აქვს და საკრებულოებში მათ სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთობლიობით შექმნეს გარკვეული სავარძლები. ისე რომ ზოგადად მათ შევიათ ეს, რომ ვერცხლისწყალივით როცა ჭირდებათ გაიშლებიან იოლად და ასევე იოლად როგორც ვერცხლისწყალი შეერთებიან ხოლმე. მე ვფიქრობ ეს არის მათი უნიათო პოლიტიკური თამაში, რაღაცის წარმოჩენა სურთ თითქოს ისინი არიან გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში სხვადასხვა აზზე და თითქოს თავისუფალია მათი აზროვნება და პოზირება, მაგრამ ისინი იმართებიან აბსოლუტურად ერთი კაბინეტიდან. ეს შტაბი ახლა დღეს მდებარეობს სალომე ზურაბიშვილის სასახლეში, მაგრამ არც სალომე ზურაბიშვილი არ არის დამოუკიდებელი ამ გადაწყვეტილებაში, ჩვენ არაერთხელ ვნახეთ ეს. ხა, კიდევ ერთხელ ვამბობ, მათ ეს სიმშვიდე, განსაკუთრებული სიმშვიდე არჩევნების პერიოდის, მათ აშინებს. სწორედ ამიტომ არის, რომ იგონებენ რაღაც ახალ სპეკულაციებს, ახალ აჟიოტას, სულ თემების შექმნან. მათ არავითარი საარჩევნო კამპანია, პროგრამას კი არ გააჩნიათ. მოსახლეობა მათ არ ხვდება, თავად დაძლევენ მოსახლეობას, სადაც ვთქვათ აპრილობა გარკვეული ვთქვათ ორგანიზაციული სხვადასხვა თემატიკის მიხედვით აქ მიაკითხავენ რაღაცა დაადგებიან თავზე, თუმცა მოსახლეობა იქაც არ ესაუბრებს. ასე იყო დღესაც მაგალითად ცხეთაში, თეატრონის ტერიტორიაზე, როცა სახალხო ზეიმი იმართებოდა, გამოჩნდნენ, დააპირეს ამ უკვე შეკრებილ ხალხთან კონტაქტი, მაგრამ ეს კონტაქტი ვერ შედგა. Ну, გასაგებია, ისინი კარგად ნაცნობები არიან საზოგადოებისათვის და არ გამოვა ეს, უბრალოდ არ გამოვა. საზოგადოება კარგად არის პოლიტიკურად ჩამოყალიბებული, ამიტომ თავად საზოგადოება ძალიან მშვიდად მიყვება საარჩევნო პროცესს. მოდით ახლა ცხეთას შევეხოთ, ცხეთის საკითხზე გადავინაცვლოთ. ცხეთის დელეგატობა, საერთოდ დელეგატი სიახლეა ქართულ პოლიტიკაში და რამდენად გაამართლა ან ამართლებს ამ ცნების შემოტანა, აი თქვენ მოსახლეობასთან შეხვედრების დროს რა შტაბეჭდილება გრჩებათ? კი, ეს ასეთი საჭიროება თავად საზოგადოებისაგან მოდის, ამის მოთხოვნა. ალბათ გახსოვდა, საზოგადოებაც ახსოვს, რომ თავად ჰქონდა განსხვავებული აზრი, როცა მაჟორიტარული სისტემა უქმდებოდა და გარკვეულწილად ჩვენი მონაწილეობის წყალობით ერთი მოწვევა ჩვენ შევინარჩუნეთ მაჟორიტარულ სისტემას. დღეს გადავედ პროპორციულზე, მაგრამ საზოგადოებაში არის მოთხოვნა, რომ მას ყავდეს საუშუალო საკუთარი წარმომადგენელი პარლამენტში, რომელსაც იგივე ამ წარმომადგენელს ექნება ვალდებულება საკუთარი ამორჩევლის წინაშე. საჭიროების შემთხვევაში არ დაიწყებს იმას, რომ ვთქვათ, რომელი პარლამენტარი იქნება ყურადღებიანი მის მიმართ და სად მიაკითხოს მისამართების შერჩევაში არ დაკარგავს დროს და მას ეცოდინება კონკრეტული საკუთარი წარმომადგენელი. მართალია, ეს არ არის პირდაპირ მნიშვნელობით როგორც მაჟორიტარი, მაგრამ შინაარსობრივად და ვალდებულების კუთხითაც დელეგატს ექნება ეს ვალდებულება, რომ მისი საპასუხისგებლო არეალი, რომელიც ჩემ შემთხვევაში განისაზღვრა ცხეთა მთიანეთით, რომ ამორჩეველს ექნება საშუალება, რომ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით არჩევის შემთხვევაში მომართოს მე, როგორც მათ უშუალო პირად წარმომადგენელს პარლამენტში და რა თქმა უნდა დავეხმაროს. ამორჩეულთან ურთიერთობის საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს, რომ სამი მოწვევა მიწევდა მე ცხეთის მუნიციპალიტეტის ამორჩეულთან. ასეთი უშუალო ურთიერთობა, მართალია ორჯერ მაჟორიტარი ვიყავი, მესამე ეს ვალდებულება არ ჰქონდა, მაგრამ როგორც პარლამენტარი და ასევე ადგილობრივი მაცხოვრებელი და უკვე საკმაოდ კარგად დაკონტაქტებული საკუთარ ამორჩეულთან ცხეთის მუნიციპალიტეტის ფარგლებში, ჩვენ მიუხედავად თანამდებობისა, მაინც ვახერხებდით კარგ ურთიერთობას, ძალიან ბევრი კარგი საქმე გავაკეთეთ. სხვათაშორის უმეტესობისთვის ეხლაც რეალურად ვინც არის მაჟორიტარი დეპუტატი, მას არც იცნობენ და თუ შეეკითხები, თავად შეგიძლიათ ეს ექსპერიმენტი ჩაატაროთ, გეტყვია, რომ ცხეთის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი ისევ ხუნდაძია, თუმცა ამას ჩემთვის არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ეხლა ოთხივე მუნიციპალიტეტში, რა თქმა უნდა, ჩვენ საარჩევნო კამპანიას ვატარებთ. გეოგრაფიულად საკმაოდ რთული რეგიონია, საკმაოდ გაშლილია, მთიანია და სოფლები ბიტუმატის აი დუშეთში საკმაოდ დაცილებულია ერთმანეთისგან, არის ერთკაციანი სოფლების, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ პრაქტიკულად ყველგან მივსულიყავით. ცხედის მუნიციპალიტეტში ნუ დაახლოებით 500-მდე სოფელია. ჩვენ ვიყავით პირიქითა ხევსურეშიც, ვიყავით სასაზღვრო სოფლებში, აი მაგალითად არჩილოში, სადაც ერთი ადამიანი ცხოვრობს, ვიყავით არხოტში. მოკლედ პრაქტიკულად ყველა სოფელში, თუმცა მინდა ვისარგებლო შემთხვევით და
Bodishi mău ucadă, am hutasi soplida, tu romeli meși, alba dikne, mai zic soplebi, sada subral droși verceaveti, da vermi vedi. Tum sa arce ne bis, șemdeg arce vișev, tu faci liat colna matana cicneba contacti. Cuen, șemdeg samușa o gegma, sa nu, ra probleme bi, ra ikneba gasa ke tebe liaris prioritetul, tavat, sa arce no proces a zvikeleb tamași, am contactebs, ta ertian sa erto surat, sa erto gegma zdept, tavat bosahleba sta vigegmebi, tu șemdeg ra. Bepicrop, bădit, sada s-mi curăm. Gamme oreba s-mi așa zleb. Si mintora, uprometi și de gikliba, vidri acam dei. O să tavat sa zgă doba. Se toba, ce s-a ubrot concretul sa gitlem, ze ușoat, municipalitate, ze sople mi smihedvit, ubne mi smihedvit, sa zbaciori, smagram, tavar sa gitlat, mai sa gitlem, cu agli stabilul obazdam și dobas. Tro tavat hedavel, om, region și aris, ori udidesi, și regebuli conflicti, Ucraina și Ucraina Ruseti zapiri spireba, da, Israel Palestini, sada sunt cu ecvele birigitobit, practic od ovald reimate bian, da, pront izveli partul deba, da, hedame sapte, simptor, erti martuleb, hold chaviz gogoașoreps, ahluag bosavutiz martuleb, hold erti cu ecana turketi, da, tava turketi, sa gond zibeganska de psaketeps, anumat argadicia, ro, practic od psopli od gas, mesame, am soplio omis zguarze. Am uitat rat cum doi sini am saptat sa aici comen. Hedaven rom opoziția ganzco bilia destabilizării sa gen rat smate sa șinept. Magram am și dept heli suplebis. Da martuele gundis da moki de bolle bolle. Pentru că principiul advit sa și dobas stabilul obas. Tam tavari motxovna aris tsore des rom es și doba ikra skuegana și șenarciune buli. Da is rom infrastructurul sa gen trebuie antucat sva socialuri. Es rom moguardeba. Am și medibat, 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 am